ეს არის ახლად არჩეული პარლამენტის პირველი დელეგაცია პოლონეთში, პარლამენტის თავმჯდომარის პირველი ვიზიტი ევროპის ქვეყანაში. ჩვენ გადავწყვიტეთ პირველ რიგში პოლონეთში ჩამოსულიყავით, ვარშავაში, ვინაიდან პოლონეთი იყო და რჩება საქართველოს ყველაზე ძლიერ და ყველაზე ნაცად მეგობრად ევროკავშირში, აღმოსავლეთ ევროპაში. ჩვენ ბევრი ვაკავშირებს ერთმანეთთან, სამწუხარო საერთო ისტორია გარკვეული წლების განმავლობაში და ბოლო წლებში დღესაც ურთიერთობა ქვეყანას შორის არის საუკეთესო. ჩვენ ჩამოვედით, რათა გვეთქვა ჩვენი მეგობრებისთვის, კოლეგებისთვის, რომ წარმოვადგენთ ახალ მთავრობას, მაგრამ იმავე საქართველოს. ახალ მთავრობას, რომელიც იმავე საქართველოს კეთილდღეობისთვის ზრუნავს და დაინტერესებული ვართ ყველა მიმართულებით კიდევ უფრო გავაღრმავოთ ურთიერთობა, როგორც ორმხრივი პოლონეთთან, ისე პოლონეთის დახმარებით ევროკავშირთან, ნატოსთან და საერთოდ მთელ დემოკრატიულ სამყაროსთან. დღეს დაიწყო ვიზიტი, გვექნება ბევრი შეხვედრა, პირველ რიგში პარლამენტის წევრებთან, სხვადასხვა ფრაქციების ხელმძღვანელებთან, ორივე პალატის ხელმძღვანელთან, გვექნება შეხვედრები აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთანაც. დღეს საჭირო და აუცილებლად ჩავთვალეთ მოსულიყავით აქ, უცნობი ჯარისკაცის საფლავზე, სადაც მრავალი პოლონელი გმირი განისვენებს, რომლებმაც სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა ომების დროს და სხვადასხვა მოვლენების დროს თავი შესწირეს თავიანთი ქვეყნის თავისუფლებას, თავიანთი ქვეყნის ღირსებას. და ასეთ გმირობას, ცხადია, არა აქვს საზღვრები. ჩვენ ისევე ავაყები ვართ პოლონელი ვაჟკაცების გმირობით, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ქვეყნის თავსაკუთარი სამშობლოს დამცველებით უნდა ამაყოს ყველა ჭეშმარიტმა თავისუფლების მოყვარე ადამიანმა. ერთს კი შევნიშნავ, რომ გმირები, ასეთივე მამაცი ვაჟკაცები საქართველოს არასდროს აკლდა, მაგრამ მათი ისეთი დაფასება, როგორც კონკრეტულად პოლონეთშია, ჩვენ ჯერ კიდევ მისაღწევი გვაქვს გარდაცვლებისას და ცოცხლებისას. და ხედავთ, თუ რა პატივით ეპყრობიან ისინი თავიანთ ისტორიას და იმ ხალხს, ვინც ცოცხლე შეწირა საკუთარ სამშობლოს. მე ვისურვებდი ესეც გაგვეთვალისწინებინა ჩვენ, ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში, და დავაფასოთ ის ადამიანები, რომლებიც დღეს იცავენ იარაღით ხელში თავის ქვეყანას და რომლებმაც თავიანთი სიცოცხლე თუ ჯანმრთელობა შესწირეს მას.